საბურთალოზე ზებარე მაცხოვრის ამაღლების სახელობის სტატრის წინამძღოლი დეკანოზი კახაბერ გოგოტიშვილი დილაშუტობის მამოდა. დილაშუტობის მამოდა. დაგლოცოთ ღმერთმა მოგესალმებით. ვიდრე დავიწყებთ საუბარს, მინდა მოგილოცოთ მეორე ჯვარი, მას მე არ გინახერხებთ. მადლობთ. მეც უერთდები კახას მოლოცოს. აბრიანო დააჯილდო მამა კახაბერი ამაღლებოსაც გილოცოთ და ღმერთმა ღირსეულად გაზიდინოთ ეს კიდევ ერთი წვერთი და ჯილდო. მადლობთ. მამა კახაბერი, როგორც თავში უთხარით ჩვენს მაყურებელს, დღეს ვისაუბრებთ და განმარტავთ თქვენი დახმარებით ბუნებრივია კვირა საკითხულ სახარებას, რომელიც წეროზე წაიკითხა. თავდაპირველად შევახსენოთ მაყურებელს მენელს, რომელი თავი რომელი სახარება წაიკითხა და უკვე ბუნებრივია ვისაუბროთ მიშინარზე. დიახ, მოგახსენებთ. ეს კვირა, ეს ათულა უკვე სული წმინდის გარდამოსვლიდან იწყება, აი ამ წლიური ციკლისა და შესაბამისად მესამე კვირა იყო სული წმინდის გარდამოსვლიდან. და ტრადიციულად იკითხება სახარება, რომელიც, რომელსაც ეწოდება ქადაგება მთაზე. ეს გახლავთ ძალიან ვრცელი თემა მათე სახარებაშია, ყველაზე უფრო ვრცლად მოთხრობილი ამის შესახებ, როდესაც მაცხოვარი დაბრძანდა შემაღლებულ ადგილას მთაზე, რათა ხალხისთვის ადვილად დასანახი და მოსასმენი ყოფილიყო მისი სიტყვა და იწყებს ცხრა ნეტარებით. ცნობილი ცხრანეტარება, რომელიც ყოველ წირვაზე იგალობება და ჩვენ უსმენთ და ვიცით აი ამ ცხრანეტარების შინაარსი, მაგრამ ამ ცხრანეტარებით არ დამთავრებულა ეს ქადაგება, მან ფაქტიურად დაიწყო რაღაც განმარტებები ამა თუ იმ ზნეობრივი საკითხებისა და აი ერთ-ერთი მოკლე, ესე იგი ჩართვა შეიძლება ესე ითქვას, ამ ქადაგებიდან გახლდათ სწორედ მესამე კვირა აი ამ საკვირაო სახარებისა, რომლის შინაარსიც გახლავთ შემდგომი, რომ მაცხოვარი ბრძანებს, რომ სანთელი გვამისა არს თვალი. თანამედროვე ქართულად რო ვთქვათ, რომ აი შენი სხეულის ნათელი არის თვალი, იმიტომ რომ აღქმა სინათლისა ხდება თვალისგან. მე არაერთ გზის მისაუბრია თქვენი მაყურებლების წინაშე, რომ ჩვენ რაღაც შეგრძნებებით ვიმართებით ადამიანები, იმიტომ რომ ასე იზრდება, შემეცნება ასე შემოდის ადამიანში, რაღაცის გემოიცის და ახსოვს, რაღაცას თქვას ხელის შეხებით ასევე მეხსიერებაში გადადის, რაღაცას თვალით რასაც უყურებს, ყურით რასაც ისმენს, ანუ აი ამ შეგრძნებებით იმართება ადამიანი. მაგრამ ეს შეგრძნებები ყველაფერი საიდან? ტვინშია, რა თქმა უნდა, ყველაფერი ეს მოთავსებული რაღაც რეცეპტორების მსგავსი, რის მიხედვითაც ტვინ შეუძლია განსაზღვროს, რაღაცა ცივია ან ცხელია, რაღაცა თქვათ მუსიკა თუ ლაპარაკია ყურში რომ მოისმენს, თვალი თქვათ სიბნელია თუ სინათლეა, და აი ამ ერთ-ერთ ორგანოზე შეიძლება ითქვას ახლა ამ შემთხვევაში, თუმცა კი ალეგორიულად სხვა რამეს გულისხმობს მაცხოვარი, მაგრამ პირდაპირ მნიშვნელობითაც ნამდვილად ასე არის, რომ შენი სხეულისთვის სინათლე არის თვალი, იმიტომ რომ ადამიანს თუ კი თვალი აქვს დაბრმავებული, რა თქმა უნდა ეს სინათლეს ვერ დაინახავს, შესაბამისად მის სხეულში სინათლე ვერანაირი გზით ვერ შევა, იმიტომ რომ ყურისგან დანახვა ან სხვა შეგრძნებით ორგანოებისგან დანახვა არ ხდება, ხდება მხოლოდ და მხოლოდ თვალით. ისევე როგორც სულისთვის ეს თვალი გახლავთ გონება, ადამიანის გონება, აი ამის შესახებ არის ლაპარაკი. ძალიან ბევრი რაღაცა მაგალითის მოყვანა შეიძლება ამასთან დაკავშირებით. ისევე როგორც სახლი წარმოიდგინეთ, რომელსაც ფანჯრებზე რაღაცა შავი ნაჭერი ქონდა ჩამოფარებული და სინათლე ვერ აღწევდეს მაშინ. სწორედ ეს მდგომარეობა გახლავთ, თუკი ადამიანს თვალი აქვს დაბნელებული, მაშინ სინათლე ვერ შედის და თუკი გონება დაბნელებული ადამიანისა ცოდვით, შესაბამისად ღვთის შუქი, ანუ ღვთის სინათლე ვერ შედის ამ ადამიანში. სწორედ ამის შესახებ არის ლაპარაკი, მაგრამ ამ საკითხს ჩვენ კიდევ დაუბრუნდებით, მე უნდა გავაგრძელო სახარების შინაარსი და აუცილებლად დაუბრუნდებით, იმიტომ რომ ეს რაღაც ერთი ეს ძივივით აწყობილი რაღაც ესეთი ნათქვამია მაცხოვრისა, რომელსაც ერთ მთლიანობაში განვიხილავთ შემდგომში. ამის შემდგომ ამბობს, რომ არავის არ შეუძლია, რომ ორი უფლის მონა იყოს ადამიანი. ანუ ერთი უნდა მოიძულოს და ერთი უნდა შეიყვაროს. სხვაგვარად შეუძლებელია, იმიტომ რომ თუ ორ უფალს ემს, ანუ ორ უფალი ამ შემთხვევაში ბატონს ნიშნავს, ორ ბატონს ემსახურება ადამიანი, რომლებიც ურთიერთ საპირისპირო ბრძანებებს გასცემენ. შეუძლებელია, რომ ორივეს ერთდროულად დასრულოთ. ეხა ერთი რო ამბობს, რომ მარჯვნივ წადი და მეორე მარცხნივ, შეუძლებელია, რომ ორივეს ახერხებდე მარჯვნივაც და მარცხნივ წასვლასაც. შესაბამისად, ერთ-ერთის ბრძანებას ასრულებ და რომლის ბრძანებასაც ასრულებ, გამოდის, რომ მისი მსახური ხარ და მეორე ეს საწინააღმდეგოდ, ანუ ერთი უნდა გიყვარდეს, ვის სიტყვასაც ღებულობ, ის გიყვარს, შესაბამისად ასე გამოდის და მეორეს უგულებელ ყოფ, იმიტომ რომ ნაკლები სიყვარული გაქვს მის და შეუძლებელია ორივეს ერთად მსახური იყოს ადამიანი, ღმრთისა და მამონასა, ესე ამბობს, ანუ ღმერთის და მამონა ამ შემთხვევაში იგულისხმება
პირდაპირ მნიშვნელობით ესე ითარგმნებოდა ებრაულ ენაში, მამუნა ეს იყო ამ ქვეყნიური სიმდიდრეების რაღაცა სიკეთეების ღმერთი. Da შეუძლებელია რომ თან ღმერთს ემსახურებოდეს ადამიანი და თან რაღაც ამ ქვეყნიურ სიკეთეთა ტრფიალით იყოს დაკავებული. Ამის შემდგომ ბრძანებს მაცხოვრი რომ ნუ ზრუნავთ სულისა თქვენისათვის რა ჭამოთ და რა სვათ. Da აქ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ადამიანებს გონიათ რომ ეს მუხლი ნიშნავს იმას, რომ არაფერი არ უნდა აკეთონ. რაღაც იმიტომ რომ მიგდები შედარება ყავს მაცხოვარს რომ აი ცისფრინველებს შეხედეთ რომლებიც არც თესავენ არც მკიან, მაგრამ მამაზეციერი მათ ყველაფერს აძლევს და ისინი ჯამენ და სვამენ და ცოცხლობენ კიდეც. არავითარ შემთხვევაში არ იგულისხმება აქ უზრუნველობა, რომ შენ პირიქით ნახეთ ადამიანს როგორი ლოცვა კურთხევა ეძლევა 60-დან განდევნის შემდგომ, რომ შენ შენი ოფლით უნდა ჭამო პური, რაც იმას ნიშნავს, რომ მან ძალიან ბევრი უნდა იშრომოს იმისთვის, რომ პური ჭამოს. Da შეუძლებელია მაცხოვარია გულისხმობდეს, რომ შენ არაფერი არ აკეთო და მამას შენი ზეციერი მაინც დაგაპურებს. კი, რა თქმა უნდა, შენზე არ არის ეს და შენი გონება ესე უნდა ფიქრობდეს, რომ შრომობ თავდაუდებლად შეიძლება შრომობდეს და თავდაუზოგავად შეიძლება შრომობდეს ადამიანი, მაგრამ მის შრომაზე შეიძლება მაინც არ იყოს დამოკიდებული მისი სიცოცხლე, ჭამა და სმა. უბრალოდ მას კურთხევა აქვს, მიცემული და უნდა იშრომოს ძალიან ბევრი. არ დარჩება დაუფასებელი მისი შრომა, მაგრამ ის რომ თვითონ ასე ფიქრობდეს, რომ ჩემ შრომაზეა დამოკიდებული ჩემი მომავალი, რა თქმა უნდა ეს არ არის სწორი. სწორედ ამაზე არის აქ ლაპარაკი. ძალიან ხშირად ჩვენ გადავერთვებით ხოლმე აი ამ ქვეყნიურ საზრუნავზე, მთელი ეს სახარება ფაქტიურად შეგონება არის, რომ ამ ქვეყნიურ საზრუნავზე არ უნდა იყოს ჩამოკიდებული ადამიანი და არ უნდა იყოს დამონებული მას. იმიტომ რომ შეუძლებელია ღმერთის მონაც იყოს და მამონას მონაც და მამონა არის სწორედ ეს ყველაფერი, როდესაც ადამიანი ესე დამოკიდებული გახდება, თუნდაც აი ვთქვათ მარტივი მაგალით რო ავიღოთ, გლეხი რომელიც რაღაცა ყანას თოხნის და მოსავალი აქვს იქიდან რითიც ვთქვათ პურდება, არა აქ მნიშვნელობა ეხა პურის თავთავია თუ სიმინდის ფქვილი რა მოსავალს ელოდება, თუ ამბობს რომ აი ჩემი შრომით ახლა მე ამას ესე მოვიყვან და სარჩო საბადებელი მექნება და მთელი წლის განმავლობაში კარგად ვიქნები, ცდება ესეთი ადამიანი. იმიტომ რომ აი მარტივი მაგალითი ჩვენს თვალწინ რაც მოხდა, ორი კვირის უკან ვიღაცას რომ მეთქვა რომ ახლა თბილისში ვებხვი კაც გამოეკიდებოდა, სასაცილოდ არ ეყოფოდათ ნამდვილად, არავის, მაგრამ ხომ ერთ დღეში კი არა და არ ვიცი რამდენი წუთებში ისე შეიცვალა მდგომარეობა, რომ დედაქალაქში სადაც ვითომ ერთი მიწის სრული სიმშვიდე სუფევდა, გარეთ გამოსვლა საშიში იყო და ადამიანები შეეწირნენ ამას, თუმცა კი ეს გადავერთეს სხვა თემა, მაგრამ მინდა რომ ძალიან კარგად გააცნობიერონ რომ რაღაცა ის რომ სიმდიდრე გაქვს, ან რომ თანამდებობა გაქვს, ან რაღაცა ვთქვათ მატერიალურად კარგად იმყოფება ადამიანი, არ უნდა იყოს დამოკიდებული ამაზე და არ უნდა ამბობდეს რომ ეს ესე არის, აი სახარებისეული ერთი იგავი დიდ მოსავალს რო აიღებს დიდარი ადამიანი და იტყვის რომ ვეტყვი ჩემს სულს, ჭამე, სვი და იხარებდე. არ შეიძლება მსგავსი რამეს გა, იმიტომ რომ იქვე ნახეთ მაცხოვრეობნება უგუნურო ამაღამვე ამოგართმევ ამ სულს და ვისი იქნება ეს ყოველივე. ასე რომ ადამიანები რომლებიც დამოკიდებულნი არიან სწორედ აი ამ საკითხებზე, რაც ზემოთ ჩამოთვალეთ, მამონა ამ შემთხვევაში ერთი სიტყვი შეიძლება აღინიშნოს და არა აქვს მნიშვნელობა ეს თქვათ მატერიალურ დოვლაზე ახლა ჩამოკიდებული ადამიანი და დამონებული თუ ვთქვათ რაღაც თანამდებობრივზე, აი შეიძლება ერთ წამში ეს ყველაფერი გამოეცალოს მას ხელიდან და აღარ დარჩეს არაფერი ხელჩასაკიდი. ასე რომ ნახეთ როგორ მთავრდება ეს ახარება, თქვენ პირველად ეძიებდით სასუფეველსა ცათასა და სიმართლესა მისა და მერმე ყოველივე შეგეძინოს თქვენ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა. ყველა ადამიანს, ყველა ქრისტიანს უნდა ახსოვდეს ეს გამუდმებით, იმიტომ რომ პირველად ისაძიებელი მისთვის ცათასასუფეველი და ნახეთ არ არის იქ მხოლოდ ცათასასუფეველი, სიმართლესა მისა. Da me pikrop rom saqiroa ak is mukhli ganmartot ei 9 netarebit davitsqe rom es ert-ertis shemadgeneli natsilia metki es patara chartva im kadagebidan rom 9 netarebis ert-ertis mukhli aris rom netariqnen mshierni da mtsqurnalni simartlisatvis rameto matiar sasupeveli tsata nakhet ra saintereso ganmarteba aks a ert-i pirdapiri mnishnolobit sheileba ganimartos es rom adamiani romelis tvkat simartlis gulistvis sheizleba daitminos kho daitminos qvelaperi da martlats be zalyan khshir shemtkhovashi moqta ro simartlis tkmis gulistvis simartlis datsvis gulistvis adamiani mshieri da mtsqurvale darchenila ratkmaunda ertgvari moqameoba amisi aghsarebloba amisi aiam simartlistvis brzola magram ak
პირდაპირი მნიშვნელობით ის არის გულისხმობა, რომ ვინც მშიერი და მწყურვალია, აუცილებლად სასუფეველიცათა მისია. აქ ლაპარაკია, რომ სიმართლისათვის მშიერი და მწყურვალი და რას ნიშნავს ეს სიმართლისათვის. თვითონ ეს ალეგორიული შედარება, ნახეთ, მშიერი და მწყურვალი. Раз ყველაზე შემაწუხებელი გრძნობა რაც შეიძლება ადამიანს აწუხებდეს ეს არის შიმშილი და წყურვილი. აი ყველაზე შემაწუხებლად წყურვილი განსაკუთრებულად, იმიტომ რომ ადამიანს წყლის გარეშე არ შეუძლია რაღაცა დიდხან სიცოცხლოს და თუ კი მას წყურია, სხვა ყველანაირი საზრუნავი მისთვის გადადებულია და არც კი ახსოვს, არც კი გაახსენდება. პირველადი არის ის რომ უნდა ზამინაირად მოიპოვოს წყალი და დაიკმაყოფილოს წყურვილი. ამაში ყველანი დამეთანხმებით ალბათ რომ ეს ესეა. აი სიმართლისათვის ასე უნდა სწყუროდეს ადამიანს. აქ ამაზეა ლაპარაკი. რომ შენ ისე უნდა გიყვარდეს სიმართლე, შენ ისე უნდა აი ამ სიმართლით ცხოვრობდე ადამიანი, რომ როგორც მწყურვალისთვის უპირველესი მოთხოვნილება წყალია და ამისთვის ყველაფერს გააკეთებს, გადალახავს ნებისმიერ დაბრკოლებას, უდაბნოს გაივლის, იმიტომ რომ ოაზისი აღმოაჩინოს, სწორედ ამ მდგომარეობაში უნდა იყოს ადამიანი, რომ სიმართლისთვის სუსტად ესე უნდა სწყუროდეს, რომ ნებისმიერი დაბრკოლების გადალახვა თავისი სულის დადებაც კი ამ შემთხვევაში სულის დადება ნიშნავს, რომ ადამიანმა შეიძლება სიცოცხლე დათმოს, აი ესეც კი არ უნდა ინანებოდეს მას, იმიტომ რომ აღსრულდეს სიმართლე. და სწორედ ეს ფრაზაც რითიც მთავრდება მეთქი დღევანდელი სახარება, რომ თქვენ ეძიებდით პირველად სასუფეველსა ღვთისასა და სიმართლესამისა, სწორედ შეესაბამება აი ამ ცხრა ნეტარების მუხს, რომ ადამიანს სიმართლე ესე უნდა უნდოდეს და ცათა სასუფევლის ძიებაში უნდა იყოს მისი პირველადი მზრუნველობა, პირველადი ესე იგი მოთხოვნა უნდა იყოს ეს და დანარჩენი ყველაფერი შეგეძინოთ თქვენ, რაც იმას ნიშნავს, რომ ადამიანმა უნდა გამუდმებით იშრომოს, რა თქმა უნდა, გამუდმებით უნდა თავისი ოფლით ცდილობდეს რომ პურის ჭამოს, მაგრამ ამაზე დამოკიდებული, ანუ ამ ქვეყნიურზე არაფერზე დამოკიდებული არ უნდა იყოს. და დაუბრუნდები ისევ იმ თემას, თვალის თემას ამ შემთხვევაში, როგორც თავიდან შეგვიწერთით, რომ ეს მთლიანად რაღაც ესე მძივივით აწყობილი სახარება გახლავთ დასაწყისი და დასასრული, შეიძლება იმით შეერთდეს, რომ ნახეთ, თუ კი ადამიანი თავისი თვალით აი ამ სინათლეს აღიქვამს და მასში შედის ეს სინათლე, მთელი მისი სხეული განათებულია, შეიძლება ესე ითქვას, მაგრამ თუ კი დაიბნელებს აი ამ თვალს, დაბნელდება მთელი მისი სხეული. სწორედ ეს გახლავთ ეს ალეგორიული შედარება, რომ ადამიანი, რომელიც დამოკიდებული გახდება მხოლოდ და მხოლოდ ამ ქვეყნიურზე, მისი გონება ბნელდება, სადაც საღვთო ჭეშმარიტებები მასში აღარ აღწევს და შესაბამისად ბნელი რჩება მთელი მისი სულიერი სამყარო. აქედან გამომდინარე, შეუძლებელია, რომ ამ ადამიანმა იბრძოლოს სიმართლისათვის და პირველად იყოს მისთვის ცათა სასუფეველი. ესეთი ადამიანისთვის იქნება მხოლოდ ამ ქვეყნიური, მხოლოდ რაღაც დამონებული იქნება მხოლოდ ამ ქვეყნიურს და შეუძლებელი იქნება მისთვის თქმა იმისა, რომ აი მე სიმართლისთვის და სასუფეველისთვის ვიბრძვი. არა, მისი ბრძოლა იქნება მხოლოდ ამ ქვეყნიურს. ხიარს ხება სხვათა შორის მომაკახაბა, როცა ადამიანი დამოკიდებულია რაღაც მატერიალურ, როგორც თქვენ აღნიშნეთ. რაღაცა მოუვა განსაცდელი მას, შეიძლება დაიკარგა ეს ყველაფერი, წაერთო მოხდა უბედურება, როგორც ახ ნახეთ ხო დაზღვილია ვართ არაფერი და გონია რომ დაკარგა ყველაფერი, თვითონებამდე მიდიან, ბევრს თავი მოკლია ხო, რაღაცა თქონება აღარ აქვს, გონია რომ ამ დასრულდა ყველაფერი, თითქოს დამოკიდებული, ესე იგი ეს სამყარო არის მატერიალური, ეს თუ აღარ აქვს მორჩა ყველაფერი, ძალიან ხშირია და ალბათ თქვენ ჩვენ ზემოთ გაგიგეთ როგორც მოწყორს ამის შესახებ. რა თქმა უნდა ერთია მატერიალურის დაკარგვით გამოწვეული სასაწარკვეთილება, რაც ძალიან დიდი საშინელებაა, იმიტომ რომ მე რატომ ავალებს ეკლესია ხშირად წმინდა წერილის კითხვას ადამიანს, იმიტომ რომ გამოვალი მდგომარეობა არ არსებობს. ნებისმიერი სიტუაციიდან გამოსავალი არსებობს და ბიბლიაში, ანუ მთელ აი ამ კრებულია წიგნებისა, ბიბლია მოგეხსენება ძველი და ახალი აღთქმისა, არ არსებობს რომ შენ მან პასუხი არ გაქცეს. აი ისეთი რამ არ არის, არ მოხდება არაფერი ახალი შენ ცხოვრებაში, რომ შენ პასუხი გაცემული არ ქონდეს ბიბლიიდან. და საუკეთესო მაგალითია ამის მართალი იობი, ძველ აღთქმაში მოთხრობილი მისი ისტორია, რომ ადამიანი, რომელსაც ჰყავდა 10 შვილი და ქონდა უმდიდრესი იყო მთელ ქვეყანაზე, ერთ დღეში გამოეცალა მას ყველაფერი და ნახეთ რას ამბობს იობი, რომ ამ ქვეყანაზე მე შიშველი დავებადე და ესევე გაწავალ უფლის წინ. თუ როცა მაძლევდა და ეს ყველაფერი მქონდა, თუ კი მაშინ ვიყავ ვი მადლიერი, ეხლა როდესაც არ მაქვს, რატომ არ უნდა ვიყო მისი მადლიერი? აი ესეთ კითხვას სვამს მართალიობი და აი ეს ადამიანებმა ძალიან ხშირად არიციან. აი ამ მაგალითით რომ მიყვებოდნენ ისინი თავიანთ ცხოვრებას, მაშინ ნაკლები დამოკიდებულება იქნებოდა. ანუ წმინდა წერილით რომ ცხოვრობდე, ბიბლიით რომ ცხოვრობდე,
მაშინ ნამდვილად გაგვიადვილდებოდა ეს ყველაფერი, მაგრამ სამწუხაროდ ეს ასე არ ხდება, რაღაც ეს წიგნი წიგნად დევს ხოლმე, ან რაღაც ისე უყურებენ ადამიანები, ან თავისებურ განმარტებას აძლევენ ამას ყოველივეს, ამიტომაც არსებობს ეკლესია, ამიტომაც არსებობს წმინდა წერილი, რომ ადამიანისთვის ცხოვრების წესი უნდა გახდეს ეს, არამხოლოდ სიტყვიერად რომ მე ქრისტიანი ვარ, არამედ ცხოვრებით უნდა იცხოვროს, როგორც ამ წიგნში წერია ესე, და მისთვის ეს ყველაფერი გაადვილდება. მე გეტყვით მეორე დამოკიდებულებასაც, აი შვილი რომ გარდაეცვალა ადამიანს, მსგავსასო წარკვეთილებაში შეიძლება ჩავარდეს, შეიძლება ეს უფრო ბუნებრივი და ახლო იყოს. ბუნებრივია და ამ იმიტომ რომ ძალიან დიდი ტკივილი ახლა ქონებას რომ დაკარგავს და ამის გამო თავს იკლავს, ნუ თლაც საშინელებაა, მაგრამ შვილის გამო შეიძლება უფრო, მაგრამ მაინც არ არის ეს გამართლება, იმიტომ რომ ის შვილიც ჩვენ ამისი უნდა გჯეროდეს, გწამდეს, მე განსაკუთრებით აი ამ გარდაცვლილ ოჯახებს, ვის ოჯახებშიც ესეთი მსხვერპლი საშინელება დატრიალდა, სულ რაღაც ერთი კვირას მათმინდად მიმართო და უთხრა, რომ გარდაცვალება არ ნიშნავს ადამიანის გაქრობას, გარდაცვალება სიცოცხლის გაგრძელებაა, სხვა მყოფობა, აუცილებლად მყოფობა, ანუ არსებობიდან არარსებობაში კი არ გადადის ადამიანი, არამედ არსებობას განაგზობს, უბრალოდ ეს ჩვენი ფიზიკური თვალისთვის უხილავია და აი ამ რწმენით უნდა აღიჭურონ ეს ადამიანები, არასასო წარკვეთილებით, რომ რაღა გვეშველება და როდის გავნახავთ მათ, ნახავთ აუცილებლად, უბრალოდ ამისი ღირსი უნდა გავხდეთ, რომ ჩვენ ჩვენი შრომით, ჩვენი ლოცვით პირველად სათასასოფელს ვეძიებდეთ და მის სიმართლეს და შესაბამისად მათ ცხონებასაც შეუწყობთ ხელს და საკუთარი სულის ცხონებასაც, სადაც ერთად გავიხარებთ უფალში. თუმცა ყველაზე დიდი ტრაგედია ამ ქვეყნიური არის შვილის გარდაცვალება, ხო? ძალიან ძნელი გადასატანი, რა თქმა უნდა, ესე გახლავთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ტკივილია ეს და ერთმანეთ განაცდევინოს, ნუ რავის, უბრალოდ მე ხშირი შეხება მაქვს ესეთ ადამიანებთან, მოგეხსენებათ ტაძარი, სადაც მსახურობს სასაფლაოზეა მოძღვარი, რომელიც ჩვენთან მსახურობს, აი ამ ტრაგედიის მსხვერპლი გახდა მისი мама გიორგი ჯიბუტი, მისი შვილია ივლი ტადია, ყველა მიცის უკვე მისი სახელი, და აი რაღაც აღიჭურონ უნდა სარწმუნოებით ყველან. მე ვურჩევ რომ რაღაცა, იცით, ადამიანი როდესაც ასეთ შემთხვევაში მარტოა, შეიძლება ვერ გადაიტანოს მართლაც ესეთი დიდი მწუხარება და ტკივილი, ნუ გეშ დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ნუგეშად ისიც კი ეყოფა, რომ როდესაც ნახავს, რომ მისნაირი ადამიანები სხვებიც არსებობენ, რომლებმაც დაზლიეს ამ ტკივილს და ისინი ერთმანეთს სიტყვითაც ანიგუშებენ, საქციელითაც და ცხოვრებითაც, იმიტომ რომ ჩვენს ტაძარში ძალიან დიდი მრევლია მსგავსი ადამიანების, ასეთ შვილი გარდაიცვალა, თვითონ მოძღვარით სამწუხაროდ ასეთი აღმოჩნდა რაღაცა ჩვენთან, რომ სულ ეხლახან შვილი გარდა, აი ერთმანეთი ნახონ, ერთმანეთთან იურთიერთობონ, აუცილებლად ეკლესია მოძღვარი მათთვის იქნება, ძალიან დიდი ნუგეში, რომელიც აი ამ ტკივილს დააძლევინებს ადამიანებს. სხვაგვარად შეუძლებელია ჩაიკეტოს ადამიანმა და დაიწყოს ფიქრი იმაზე, რომ თუ რატო მოხდა ეს ადამიან ესეთი ფაქტი, ღვთისმგმობამდე მიიყვანს აუცილებლად მას, იმიტომ რომ დაიწყებს რაღაცა ფიქრის ჯაჭვი, შეიძლება მიყვეს, რომ რატომ მოხდა, ხო არაფერი დაუშავებია, ახალგაზრდა იყო, სიცოცხლე არ უნახავს, ბოლო რაღაცა აი ამ ფიქრებს მიყვება ძალიან ხშირად ადამიანი, ეშმაკეთ სწორედ ბიძგს აძლევს, რომ აქეთკენ წავიდეს მისი ფიქრი და შეიძლება მივიდეს დიახვთის გმობამდე, მივიდეს ან უსამართლობაში დაადანაშაულოს ღმერთი და აქედან გამომდინარე მსგავსი ფიქრი არ შეიძლება რომ მოხდეს. უნდა იფიქროს ადამიანმა ესე, რომ შენ რომ გიყვარს შენი თავი და შენი შვილი რომ გიყვარს, იმაზე მეტად ღმერთს უყვარხარ შენც და შენი შვილიც. ასე რომ არავის ესე ღმერთი, ესე ხელაღებით რომ ჯიდეს, ესე არ არის. ანუ სასჯელად კი არ მოდის ეს ამბავი, რომ თქვა იმიტომ წაიყვანა შენი შვილი, რომ აუცილებლად უნდა დასაჯოს ეს შენი შვილი. არა, შენ უნდა განეწყო იმისთვის, რომ ალბათ მისი სულისთვის ასე იყო უმჯობესი, მისი სულისთვის გასვლის დრო დადგა, შესაბამისად შეამზადა ღმერთმა ამისთვის, მაგრამ შენ შრომა არ უნდა დაიზარო, რომ ძალიან ბევრი გააკეთო მისი სულის ცხონებისათვის და საკუთარი სულის ცხონებისათვის. ესეთი რაღაც ალბათ მაშინ ემართება ადამიანებს, ეს გარდაცვალება იქნება თუ ქონების წარით, მე როცა ადამიანი ფიქრობს, რომ მან შექმნა ყველაფერი და ავიწყდება ღმერთთან, და შეიძლება ამას წინათ მის მოწონეს რომ ბრძანა და ძალიან ესეთი მენიშნა და სუჩემ ჩერო. ჩვენ გონია რომ რაღაცას ჩვენ ვაკეთებთ და გვაუწყობთ ყველაფერს ღმერთი აკეთებს. და ჩვენ გონია რომ ამე ჩვენ ვქენით, რაც არ უნდა გააკეთო, რა სიმაღლეზე წარმოა. რა თქმა უნდა. აი მართალიობის ცხოვრება, შეშველი მომდი, შეშველი გავდიო. როცა ამ შეგძნებით ხარ ღმერთისგან არის ყველაფერი და შეიძლება ხოლმე არ ქონდეს სხვა დამოკიდებული. მაგრამ გონია რომ შენ შექმენი რაღაცა და შენ მიაღწიე, მაშინ ემართება ადამიანს უიმედობის შეგძნება. მართალი, აი ჩვენ ერთი მაგალითი თუ გვაქვს რო 2 წუთი. კი, გვაქვს და ხო 3 წუთი გვაქვს და. დიახ, აი რამეს ერთ პატარა მაგალითს მოგიყვანთ, რომ არაფერი როგორ ცხოვრობს ადამიანი, როგორ მოყავს მას მოსავალი, ნახეთ,
Tesla, რომელიც მოკვდა, მაგალითად პურის თავთავი უნდა მოიყვანოს. Მას მიწაში ჩადებს და მე ის სიცოცხლეს შეიძენს და როგორ სიცოცხლეს მიმინიჭებელი შენ ხარ ამ შემთხვევაში? შენ აძლევ, მაშინ კი ბატონო, უფლება გექნება შენ თუ აძლევ აი ამ მკვდარ Tesla სიცოცხლეს, რომ მიწიდან ის გაღვივდეს და მწვანე თავთავი გამოიღოს. კი ბატონო, თამამად შეგიძლია თქვა, რომ მე ჩემზეა ეს ყველაფერი დამოკიდებული და მე შემილია ვიცოცხლე. არ არის ეს ესე. ან შვილიერება რომ გეძლევა, ან როგორ ეხლა შეგიძლია შენ ესე გააკეთო რომ ეს ხო, არ არის ეს შენზე არაფერი დამოკიდებული. შეგიძლია თუ წყრთა ერთი რომ შეძინოთ სიმაღლესო, თქვენს სიმაღლესო უფალებძანებს, არაფერი შენ ან თმის გათეთრება ან გაშავება შეგიძლია, არაფერი შენზე არ არის დამოკიდებული. თავისუფალი არჩევანი გაქვს მოცემული. ერთი რამ არის, რაც ძალიან დიდი საბოძვარია ღვთისაგან, შენ დაიბადე თავისუფალი და არჩევანი გაქვს. და არჩევანი გაქვს, რომ აი ორი უფლის მსახურებაში რომელ უფალს აირჩევ, ამისი თავისუფალი არჩევანი გაქვს, მაგრამ შენზე არ არის დამოკიდებული არც დაბადების ადგილი და დრო და არც გარდაცვალების ადგილი და დრო. ეს შენზე არ არის დამოკიდებული. ამას შენ თვითონ არირჩევ. ორი უფლის მსახურებას რაც ხება, მამაო, აქ იგულისხმება ისიც თუ არა, რომ აი ამ ქვეყნიურ ცხოვრებაში, ვთქვათ, ურთიერთობებში ორ პირობა, ვთქვათ, ცხოვრების ორმაგი სტანდარტი დაუშვებელია, რომ აღარაფერი ვთქვათ იმაზე, რომ ვთქვათ, ადამიანები, რომლებსაც სურთ რომ იყვნენ ეკლესიის წევრები, ამავდროულად აკრიტიკებენ ეკლესიას, ვთქვათ. აი, რა თქმა უნდა, იგულისხმება, აუცილებლად იგულისხმება, იმიტომ რომ ნახეთ როგორი დამოკიდებულება შეიძლება იყოს, რომ ეკლესიაში მოდის ადამიანი თავისი პირობით. ნახეთ, რომ მე ასე ვცხოვრობ, ასე ვაპირებ ცხოვრების გაგრძელებას, მაგრამ ამის პარალელურად მე მინდა რომ მრევლი ვიყო, თქვა, ახსარებას ვამბობდე და ვეზიარებოდე და ურთიერთსაწინააღმდეგო ქმედებებია ის. ის რომ ვიღაცა თქვა ვერიშლის მრუშობას, მაგრამ ამავდროულად უნდა რომ ეზიარებოდეს ყოველ კვირას, შეუძლებელი რამ გახლავთ ეს? იმიტომ რომ ჩვენ უფლება არ გვაქვს რომ ადამიანს ვუთხრათ რომ ცოდვა არ არის ცოდვა. ცოდვას ყოველთვის თავის სახელი ქვია, რომ ეს არის ცოდვა, უნდა დაუკონკრეტო. Ну ვიღაცა დაიწყებს რომ იცით რა, ეხლა აბა რა ქნას და როგორ ქნას და შეუყვარდა და ну 1000 მიზეზს დაასახელებენ. თანამედროვე ადამიანურად ეს ყველაფერი გასაგებია ჩემთვის და ნებისმიერი სასულიერო პირისთვის. ადამიანურად ყველაფერს ვიგებთ, მაგრამ ცოდვას ქვია სახელად ცოდვა და ეს გახლავთ სწორედ ორი უფლის მონება, რომ ადამიანი თქვა შეიძლება ეკლესიაში ყოფნას ცდილობდეს, მეცაც გეტყვით ეკლესიური ერქვას და შეიძლება რაღაცა დიდი კრიტიკის წერილი დაწეროს ნებისმიერი მოძღვრის ქადაგებაზე. ან პრეტენზია მე ვარ ასეთი და მიმიღე, თქვა. ხო, ან ესეთი და ან პატრიარქის ქადაგება გააკრიტიკოს, აქ უყურეთ რა შეასაქმე. ჩვენ იმას კი არ ვამბობთ რომ მოძღვარს არ შეიძლება შეეშალოს, ან მის უწმინდესობას ადამიანია. ამაზე კი არ ვლაპარაკობთ, მაგრამ ნახეთ, შენი სიყვარულის ად არის ამ დროს. მე რას გულისხმობ ამაში, იმას მოგახსენებთ ეხლა რომ თქვათ მე გამოვედი ქადაგებით და რაღაცა შემეშალა, ვერ თქვი ეს, სწორად არ გამომივიდა, ან თუნდაც თქვენი ტელევიზიის საშუალებით რაღაცა შემეშალა. იცი რა, უნდა მოხვიდე და ეს უნდა მითხრა, რომ იცი მამაო, შენ ეს შეგეშალა და მე ამას მივიღებ როგორც იყო. შენ რომ ამას დამიწერე. დიახ, თუ გულწრფელია. რატომ იცით რომ ეკლესიურად რა არის? ადამიანს როცა შეიძლება უნდა მიხვიდე და უნდა ამხილო. არ მიიღო? მე მეგობრების წინაშე უნდა უთხრა მას. და ამის შემდეგაც თუ არ გაიგონებს, მე განეშორეო, ესე ბრძანებს პავლე მოციქული და შენ პირდაპირ განშორებით იწყებ, ნახეთ? კი არ მოხვედი ჩემთან, სხვაგან წახვედი და გაზეთში დაწერე ჩემზე დიდი სტატია, რაც უკვე გამორიცხავს სიყვარულს. იმიტომ რომ თუ თქვათ რაღაცა მისი უწმინდესობის ქადაგებაში რაღაცა არ მოგეწონა, ნუ თუ ამ ადამიანს იმდენი დამსახურება არ აქვს საქართველოს ეკლესიის და საქართველოს წინაშე და შენს წინაშე, რომ ამ ყველაფერზე თქვა რომ რაღაცა ჩვენი პატრიარქი დაიღალა და მოდი როგორც მამას, როგორც იმას, აი რაღაცა შეიძლება უახლოეს მეგობარს უთხრა, მაგრამ ის რომ გამოხვალდა დიდ სტატიას, ესე იგი შენ ჩასაფრებული ხარ და ვითომ გულშემატკივარი ხარ ეკლესიისა და ამბობ რომ ამას მე იმიტომ ვაკეთებ რომ რაღაცა ესე. არა, სინამდვილეში ჩასაფრებული ხარ რომ რაღაცაში ჩირკი, რაღაცაში თქვა რომ აი როგორ ეშლება ეკლესიას, აი როგორ შეეშალა სასულიერო. ორ მსახურს, ორ ბატონს მსახურს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და ორს არა, უკვე განსაზრულია რომელ ბატონსაც. ეს შეიძლება მას გონია რომ ორს, მაგრამ ფაქტობრივად შეიძლება მამო შეიძლება ვწდები, ესეთი შაბერტილება, იოცო წუნეს ეპისტოლეზეა საუბარი და აუცილებლად უკვე ვისტ რომ აყვება ხოლმე, რომ დიახ, ბევრს წაკითხულიც არ აქვს ლიანთ ეპისტოლე. რა თქმა უნდა, ამონარი დაბექს მოსმენი. და ისე განაცხადა როგორც უნდა მთლიანი აზრი
რომ მათ ახასიათებთეს, რომ რაღაცა კონკრეტულ ტექსტს წაგეკითხავენ, წმინდა წერილიდან სხვა იმიდან კი არ მოაქვს ტექსტი. იქვე მეორე მუხლს არ წაგაკითხებს და შენ რომ არიცი წმინდა წერილი, ამაში დაგარწმუნებს, იმიტომ რომ ეს მეორე მუხლი რას გულისხმობს, იქ აღარ არის იმაზე ლაპარაკი. იმიტომ რომ როგორ განმარტავს ამ თავის ნათქვამს, თქვათ, იქვე პავლე რაღაცა ერთ მუხლში რო თქვა, მეორე მუხლში განმარტება მისცა მას. იმაზე შეიძლება არ გაგიმახვილონ ყურადღება და იმ ერთი დაგარწმუნონ თავიანთ სიმართლეში, ცრუ სიმართლეში, რა თქმა უნდა. სწორედ აი მსგავს სიტუაციასთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ მე ადამიანი ვარ და შეიძლება შემეშალოს რაღაცა ლაპარაკის დროს. ამიტომ შენი დამოკიდებულება, თუ შენ ეკლესია გიყვარს, ისეთი უნდა იყოს, როგორც ზემოთ აღნიშნეთ, რომ უნდა მოხვიდეთ, ეს მე უნდა მითხრა. და მე ბოდიშს მოვიხდი ისევ ამ საზოგადოების წინაშე, რომელიც საზოგადოების წინაშე დანაშაულად შევიდი. უღმე სიმადლობა. მე მგონი ძალიან გადავაჭარბე ბოდიშს. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის, დაგულოთ. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. შეგახსენოთ, გვესაუბრებოდა დეკანოზი კახაბერ გოგოდიშვილი. 9 საათი ერთად აღვასრულოთ 7 გზის ლოცვა და